Sahelita mami sa ta dazi sa ta dasumi sa tmini sa ta cuen ta nas merti. Ti otsa dreandel dresa saus, kalun dresa saus, momol dresa saus. Madlul merz romelmat mokta cuen sanugeshe blat, da cuen zgasat kice bela. Tmindan ta krebuli dasi, dres ksenevaris Antoni Didisa romelitsaris, sheleba itvas. Umagali to magaliti. Tise parulisa, bermunazonta, masa olebeli, da, cigni gadașii. Am fost nebeli, mama ta, ova ce obis, imca si tradiții, s-a romosat, dresat, mirzdet. Ne da rar scații, romosa ieși în supli, s-a dat snebata, mi s-a inedus, friat, sla, șemec neba, crtna, s-a cutare gonevi, s-a da gulisa. Antoni Didi იყო ესეთი. Ადამიან წმინდანი, რომელმაც დასტოვა თავისი საერო ცხოვრება ჯერ კიდევ სიყმაწვილეში და უდაბნოში სრულიად ახალგაზრდა 20 წელზე მეტხანს რჩება მდუმარებაში. Მდუმარება დიდი ღვაწლია, რა თქმა უნდა. ერის ადამიანს და ვერს დღევანდელ სამონაზნო კრებულიდან წესთაგან არ გონია ვინმე მიტვირთოს ეს ღვაწლი, მაგრამ ადამიანთ მერთვა მოქცა საშუალება რომ დუმარებისა შრომას მივემსგავსოთ, თუ კი უქმის მეტყველებას თავს დავანებოთ. უქმის მეტყველებთ, როდესაც რომ ღვთისთვის არ მოსაწონს საუბრობთ. Ერთ მამას კითხეს, რა უფრო ჯობია, დუმარება თუ გადაგება უფლის ცნების. Ეს მამა პასუხობს. Ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც არ ლაპარაკობენ, მაგრამ მთელს ქვეყანაზე დადიან და განიკითხავენ ყველას. Და ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც ბევრს ლაპარაკობენ, მაგრამ ღვთისთვის მოსაწონს არაფერს არ ამბობენ. Მოსაწონია ღვთისთვის ის საქმე, რომელიც ღვთისგან ნამცნებას ან თუ განმარტავს, არამხოლოდ სიტყვით, არამედ საქმითაც, ცხოვრებითაც. Amitomas Antoni Didi, saucari Sahia Monazonabisa, romanic, tisinaše, dgas, dresazda, čuentuise vedre. Mas konda saucari Isiparulit, da, Isiparulit, saucari tisinaše, admiral. Erthev Rodesac, udamnoši Gavida, da, talien. Კაცრი ფიცხელი ცხოვრება დაიწყო უდაბნოში, რა თქმა უნდა, ადამიანთა მოდგმის მტერმა ეშმაკმა ვერ მოითმინა მისი ესეთი იმ დროისათვის გაუგონარი და დღესაც მიუწვდომელი ეს ღვაწლი, შრომა სულიერი და აჩაღები მიუგზავნა. Გალახეს, სიკვდილის ცემეს, სიკვდილის პირას მიიყვანეს და როდესაც მორჩილი, რომელიც მასთან საკვებს ატარებდა, ნახა ცოცხალ მკვდარი გამოიყვანა სოფელში და ყველას ეგონა რომ იყო უკვე გარდაცვლილი. Მაგრამ ღამეს მან გამოიფიზლა და სთხოვა: არავის არ გააგებინო და ისე წამეყვანე უდაბნოში. Მართლაც მისმა მორჩილმა შეუსრულა, გავიდნენ ისე უდაბნოში და როდესაც ასე თქვა შეძლო უკვე ამ უძლურებისაგან გამოჯანმრთელება, დადგა და ესე ღვთისინაშე დაიწყო ლოცვა და ამ ლოცვის დროს უფლისა ხმაესმა ანტონი საოცარია თითქოს პირი მიიბრუნა უფლისკენ და ეუბნება: ეხლა რომ კარგად ვარ, ეხლა მეძახი მომიწოდე, როცა რომ მიჭირდა მაშინ სად იყავი, რათ მიმატოვე. ხო და უფლის ხმა ეუბნება რომ მე არასოდეს არ მიმიტოვები ხარ, მე ყოველთვის შენთან ვიყავი, მინდოდა მენახა შენი მოთმინებისა სიმტკიცე და შენი სიყვარულისა სიდიდე, ამიტომ მე შენ არასოდეს არ მიმიტოვები ხარ. ჩვენგანაც უფალი რა სითხოს, რაღაცა გაგვიჭირდება და იმ ძუთას ვიწყებთ დრტვინას, რა დავაშავე ესეთი ღმერთო, რატო
მომეცი გაომიგზავნეს განსაცდელი. Arada pirikit, mamă, bine, vinț, da, itras, dirtuin, vinț, garașe, gansasas, is, mirups, tisagan, calubot, am gansas telis, is, mugoare, basro, tavadzat, rover, carmoed, gina. Da, čengan upali itros, dom, tisgulisatus, tisegulisatus, aranairma gansas telma, ar, šeguaš potos, ar, šeguašimus. Ranaerma განსაცდელმა არ მიგვიყვანოს მოყასის განკითხვამდე, ან თუ ძრტვინმამდე. Აი, ვიწყებთ ძრტვინმას, მაშინ იმ საქმესაც, ღვთისინაში რომელსაც ვფიქრობთ რომ ვაკეთებთ, თითქოს ფასი ეკარგება. Და ანტონი დიდის ცხოვრება ამისი უმაგალითო მაგალითია. Ადამიანი უდაბნოში დარჩა Uzarmazari monastrebi da apuzna, da ashuti cilis miicvala uflis sinaș. Magram. A ezati didi cminanebis cvorebașic, ki ari șoptovi, rodisac, borodi atstunevs, da șecnumași șeepos. Cvorebașic adun cemulie, ro etelul da piktel atunie, da... თავისთვის გაელოგონებაში ნეტავ თუ კიდე ვინმე არის ისეთი დიდი უდაბნოში როგორც მე ესმა ხმა კი როგორ არა არის უდაბნოში დიდი პავლე თებელი რომელიც შენზე დიდია წავიდა მივიდა მასთან ენა ერთმანეთის არესმოდოთ მთელი დღე და ღამე ისაუბროს და იქიდან გამობრუნებულმა წამოიღო პავლე თებელისა მოსასხამი პალმის ხის ფურცლებისაგან მოსასხამი რადგანაც პავლე თებელი უდაბნოში ცხოვრობდა დიდი ხნის განმავლობაში თან თემოსა მას პალმის ტოტებისაგან შექმნილი კლასი ანუ ჩასაცმელი და როდესაც ისაურეს საურის ბოლოს ერთი мама ეუბნება მე ვფთით მეუწარო დღეს უნდა მივიცვალო და შენ ხო ისე მომო Tampla, Tampzalo, Tampzalo, Modis, Antoni Didi, Celcaci, Orgel, Moishalda, Amusas Mosta, Tampzadai Parebda, im, potvoi bizgan, dacă te bu, kuc, m-am lăsat zgrisi mama, ale te veli atarebda. Ahdgomas, da, amalamas. Da, salcari, e svambi, dreș, ceni, parolni, ceni, da, șuam domnul Iarian, tisinaș. Raunda visalot, madra. Ყველაზე მთავარი. Თავდაბალი სიყვარულიდან საყურებო ღვთისა. Როგორ მივაციოთ ამას, უკმოთ მოვილაპარაკეთ. Რატო? Იმიტომ რომ უკმოთ მეტყველება არის კარი სულში ეშმაკის შემოსვლის. Ვინც უკმოთ მეტყველებს, მას დრო აღარ ჩება საკუთარ ცოდვაზე დაფიქრდეს. Საკუთარი სულის გადარჩენაზე იფიქროს. Ukmis metoleba aris kari romelis gaabnes qualofes tu ki raime ftit adamians sulis saunje daugroobia qualofes gafantos dros daakarginos katolikos patriarchi sashobo epistoleshi davisa eseti votsa kurtkhvit khvetsda mudarit qualos gvevedreba dro ar davkarkot Dro ar gaflangu. Adrenac, gaflangu li dro ucana arda brundeva. Datu ez gaflangu li dro čueni dasajdeli, čuen z dasajdeva tikneba, v tisi naše, ašim care tirili gumartevs. Kolo dros, romel sa cadamiani gamu ikenos, suli z gadarčeni sada, cchono bisatvis, ašim ez dro raca runda ekos, erti camic, rovikos, ghir sam erti camic, tis cchorobo. Ჯვარცმული ავაზაკის მაგალითი თქვი. Მთელი ცხოვრება გაფლანგა დრო უქმად და სიბილწესა და დანაშაულში. ხოლო ის რამდენიმე წამი იყო საკმარისი, რომ მას სამოთხე დაემკვიდრებინა. Ხოლო თანდაბლობითა და გულყურვალებით, გულწრფელობით. Ისე ჩვენ თუ გსურს რომ ღვთისინაშე ვიყოთ მოსაწონი მაშინ
unde mă ofildat cu la zăvă dros da enas imitoro eni adamiani ცხონდება და დაიღუპება ცხონდება თუ კი მერცადდებს მართლად და დაიღუპება თუ კი განაბლოს ფთით მიცემულ ნიჭსა და უნდას უკვის მეტყველებაში აკეთქვი თუ კონსეტყველება კარი ეშმოკი შემოსასვლელი ვიწრო საშუალო განიერი ვინც როგორ ასე ვთქვათ ფლანგავს ამ შესაძლებლობას და ვინც ღვთისთვის სადიდებელს ამბობს და ღვთის ცნებით ცდილობს რომ იცხოვროს უფალი ამბობს ნეტარი არის ესეთი სული ანტონი დიც დიც მამას თოთ რომ მოქცეს აი ეს ღირსი გაგხამოს აი იმ ნეტარებისა რომ შევძლოთ უფლისა სიყვარული და ამ სიყვარულით უფლის მცნებებით ცხოვრების სიარულისა სურვილი და შეძლება. იმიტომ რომ ერთია რომ ვიცით ღმერთი რას გთხოვს, მაგრამ არ ვასრულებთ. და მნიშვნელოვანია როცა ვიცით და საკვეთად ვაკეთებთ. ღმერთი იყოს ჩვენი შემწე ღირსი მამების ლოცვით, რომ ჩვენი სიტყვა და საქმე ით უფრო ღვთის წინაშე იყოს ერთი, რომ ამ წუთის სოფელში მომავალი დაუსრულებელი სუფევისა ადგილი პატივი მივიღოთ. რადგანაც ეს პატივი ენით გამოუთქმელია, არც ყურსმენია და არც ხორციელ თვალთაგან არავის უნახავს, თუ რა წყალობა და რა განძია იყო დაუსრულებელ სუფევაში უფლის სიახლოვეს, მის სიყვარულში. მერთმა გაგაძლიეროთ, მერთმა დაგლოცოთ, მერთმა ინებოს ჩვენი ორსა სოფელში ერთად სიხარულით უფალთან ყოფნა. ამინ. ჩვენთან არც მერთ.